dlatego ta minerała ke to megan zadeba. Raza იმდენი შეგვიძლია რამდენიც ვიცით, ძალიან კარგად ასახავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის ბოლოდროინდელ პროვოკაციულ ხმელებს. მან პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობის ერთადერთ გზას დესტრუქციული მეთოდები აირჩია. დაგეგმილ ცილის მწამებლური ხრისების შემახავ კამპანიას და საჯარო სივრცეში მიღენებულ სიტყვიერ შეურაცხყოფას მოჰყვა ინციდენტი, რომელიც სამსუხაროდ ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვემიჯნებით პოლიგვარ ძალადობას და მაღალი პოლიტიკური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ჩვენი ხელწერა იქნება მხოლოდ კანონის მიერი პასუხი ყველა პროვოკაციას. ფრაქცია ქართული ოსნება დემოკრატიული საქართველო ყოველთვის იდგა და დღესაც დგას პოლიტიკური პლურალიზმის სადარაჯოზე. შეუძლებელია ადამიანი აიძულო თავის შესაძლებლობაზე მეტი გააკეთო, თუმცა მოუწოდებთ დაპირისპირების ინსპირატორს უარი თქვას პოლიტიკურ პროცესებში პროვოკაციული და ძალადობრივი ელემენტების შემოტანას. იქნებ დაემსგავსონ ისინი პოლიტიციურ ოპოზიციას.